პოლიტიკური პარტიების ფინანსური საქმიანობის მონიტორინგის შედეგებთან დაკავშირებით ბრიფინგს ატარებს ანტიკორუფციული ბიუროს უფროსი რაშდენ კუპრაშვილი. პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ამ გადაცხადებას. დაფინანსება საქართველოს მოქალაქეობის ამქონე ფიზიკური პირისაგან, აგრეთვე საქართველოში ან მის ფარგლებს გარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირისაგან. ამ ეტაპისთვის მინდა გამოყო პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლების მოედანი. მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები და მათი წევრები, კერძოდ 2024 წლის 11 აპრილს არასამთავრობო ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრმა მრავალპარტიული დემოკრატიისთვის და ლევან ცუცქირიძემ დააფუძნა ორგანიზაცია თავისუფლების მოედანი საქართველო, რომლის საგამფუძნებლო დოკუმენტებში იკვეთება პოლიტიკური პროცესებთან დაკავშირებული მიზანი. მონიტორინგის ფარგლებში დადგინდა, რომ 2024 წლის 1 ივლისს ლევან ცუცქირიძემ და თავისუფლების მოედნის საქართველოს ორგანიზებით ჩატარდა ღონისძიება, სადაც ამავე ორგანიზაციის დამფუძნებლებმა და წევრებმა განაცხადეს საარჩევნო მიზანი. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრის მრავალპარტიული დემოკრატიის თანამშრომლები, ისე მოძრაობა თავისუფლების მოედანის წევრები. მტკიცებულებით ერთობლიობით დამტკიცდება, რომ აღნიშნული სუბიექტებს თავად აქვთ საჯაროდ გაცხადებული პოლიტიკური მიზანი, თუმცა მიუხედავად ამისა ისინი არასრულებენ კანონის მოთხოვნებს, არარეგისტრირებენ პოლიტიკურ პარტიას და პოლიტიკურ საქმიანობას ახორციელებენ არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით. შესაბამისად არ არის უზრუნველყოფილი მათი ფინანსური მდგომარეობის გამჭვირვალობა. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 26 პრიმა მუხლის პირველი პუნქტის შესაბამისად ანტიკორუფციული ბიუროს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება. მოძრაობა თავისუფლების მოედანი, აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის და ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე ლევან ცუცქირიძე და მოძრაობის 24 წევრს დაევალათ ფინანსური გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. ეს ნიშნავს, რომ დღეიდან ისინი ვალდებული არიან ანტიკორუფციულ ბიუროს კანონით დადგენილი წესით წარმოუდგინონ ფინანსური ანგარიშები, ისი საჯაროებასაც უზრუნველყოფს ანტიკორუფციული ბიურო. ასევე საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე გაგაცნობთ ინფორმაციას ეგრეთ წოდებულ დემოკრატიული ფესტივალის საქმესთან დაკავშირებით. დემოკრატიული ფესტივალი იმართება არასამთავრობო ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრის მრავალპარტიული დემოკრატიის ორგანიზებით და დანიის პარტიებისა და დემოკრატიის ინსტიტუტის მხარდაჭერით. საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებებით გვაქვს საფუძველი ვივარაუდოთ, რომ აღნიშნული ფესტივალი ატარებს პოლიტიკურ ხასიათს და მიმართულია კონკრეტული მონაწილე პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერისკენ. ფესტივალზე მიწვეული იყო პოლიტიკური პარტიების მხოლოდ ნაწილი და ყველა პარტიას არ ჰქონდა მონაწილეობის შესაძლებლობა. ამასთან, ეგრეთ წოდებულ ფესტივალში მონაწილეობდნენ მხოლოდ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთა საქმიანობა მიმართულია კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერისა ან მხარდაჭერისაგან თავის შეკავებისკენ. აღნიშნულ საქმეზე მიმდინარეობს მტკიცებულებების მოპოვების პროცესი და საქმეზე მიღებული შემაჯამებელი გადაწყვეტილება საზოგადოებისთვის იქნება ცნობილი. მიმდინარე საარჩევნო პროცესში უმნიშვნელოვანესია საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობა. ამ ეტაპზე მინდა მიმართო ყურადღება და მიმართო ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, მათ შორის NDI-ის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტს და AIRA-ის საერთაშორისო რესპუბლიკურ ინსტიტუტს, რომლებიც უნდა წარმოადგენდნენ ობიექტურ დამკვირვებლებს არჩევნებში. უზრუნველყოფილი იქნას თქვენს მიერ გაცემული გრანტების გამჭვირვალობა იმ მიზნით, რომ დაფინანსებული ღონისძიებები არ იყოს გამოყენებული პოლიტიკური პარტიების მხარდასაჭერად. არჩევნების ანტიკორუფციული ბიურო კანონის დარღვევაში ადანაშაულებს თავისუფლების მოედანს, რომელიც კოალიცია ძლიერ საქართველოს შემადგენელი ნაწილი, ასევე დემოკრატიის ფესტივალს, რომლის ორგანიზატორებიც ხელისუფლებას ამ ფესტივალის ჩატარების მიზან მიმართულად ხელის შეშლაში ადანაშაულებენ. როგორი იქნება მათი პასუხი? ვრცლად 12-ზე ნახავთ.